Ეს სიგნალი უკრაინელ ხალხს საფრთხის შესახებ ამცნობს. Მალევე ცაზე რუსული ბომბდამშენების ხმაც ისმის. 2022 წლის 24 თებერვალს უკრაინა რუსეთის ჯერჯერობით დაუსრულებელი ომი დაიწყო. ომმა იმსხვერპლა ასობით ათასი ადამიანის სიცოცხლე და უამრავი ოჯახი დევნილად აქცია. Tormeti წლის Vladislav Kreminits Hersonshi, ოჯახთან ერთად მშვიდად იქამდე ცხოვრობდა, სანამ რუსულმა რაკეტებმა მათი ყოველდღიურობის განადგურება დაიწყეს. Დღეს უკრაინელების ცხოვრება ორადაა გაყოფილი, ომამდე და ომის შემდეგ. Ახლა ვლადისლავი დედასთან და 7 წლის ძმასთან ერთად საქართველოში ცხოვრობს და ფიზიკური აქტივობისთვის თავდაცვის გაკვეთილებს ესწრება. Ერთ წელზე მეტია, რაც საქართველოში შვილებთან ერთად ვიმყოფები. Ქართველმა ხალხმა ძალიან გულთბილად მიგვიღო, რაც ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო. Იქიდან გამომდინარე, რომ ვლადი ონლაინ გაკვეთილებს ესწრება მის უკრაინელ კლასელებთან ერთად, მსურდა, რომ რაიმე ფიზიკური აქტივობით დაკავებულიყო. Ამიტომაც ჩავეწერეთ თავდაცვის კურსებზე. Ფიქრობ, ამით ის ასევე შეძლებს კარგი ურთიერთობა დაამყაროს ქართულ ბავშვებთან. Კურსებზე ვსწავლობთ საკუთარი თავის დაცვას. Მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი მარტივი სულაც არ ყოფილა, მაგრამ ყველაფერი ახალის დაუფლება და შესწავლა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Თავს საქართველოში კარგად ვგრძნობთ, თუმცა იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში ჩვენს ქვეყანაში, უკრაინაში დავბრუნდებით. Უფასო ძიუდოს გაკვეთილები მიზნად ისახავს საქართველოში მცხოვრები უკრაინელების ქართულ საზოგადოებასთან ინტეგრაციას, ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლასა და მსხვერპლთა მხარდაჭერას. ამიტომაც სწავლებაში ჩართული არიან როგორც უკრაინელი დევნილები, ასევე ქართველი ქალები და ახალგაზრდები. Მოგეხსენებათ, რომ ეს ორი არის მოძმერია. ძიუდოს ფედერაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროექტში ვიყოთ ჩართული. Ხელი შეუწყოთ უკრაინიდან ტოვილ ოჯახებს, ბავშვებს, ქალბატონებს, ბენეფიციარებს, რათა განავითარონ თავის უნარჩვევები თავდაცვითი კუთხით. უკრაინელი ხალხისთვის AESB საქართველოს სხვადასხვა პროექტს თბილისის გარდა ბათუმსა და ქუთაისშიც ახორციელებს. მაგალითად, ბათუმში ხანდაზმულებისთვის გახსნილია ხატვისა და ქარგვის კურსები, სადაც ომს გამოქცეული ადამიანები ცდილობენ, რომ ნაყოფიერად გაატარონ და დროებით მაინც შეიმსუბუქონ ომისგან გამოწვეული ტკივილი. გარდა ამისა, ისინი ეუფლებიან ქართულ ენას, რაც ქართულ ხალხთან ინტეგრაციაში ეხმარებათ. ჩვენი მთავარი მიზანი ქართველებსა და უკრაინელ ხალხს შორის ჰარმონიული და ახლო ურთიერთობების ჩამოყალიბება. სამწუხაროდ ომი არც ისე მალე დასრულდა, როგორც ამას წარმოვიდგენდით, ამიტომაც ფიქრობთ ინტეგრაციის პროცესის მიღწევა უმნიშვნელოვანესია. ამის გაკეთება კი სხვადასხვა პროექტების განხორციელებითაა შესაძლებელი, მაგალითად ისეთი სპორტული აქტივობებით, როგორიც ძიუდოა. ჩვენი ერთ-ერთი ფინანსური მხარდამჭერია გერმანიის საგარეო საქმეთა ოფისი, რომელთან ერთადაც ვახორციელებთ პროექტებს. Უკრაინელები ახლა მხოლოდ ერთ რამეზე ოცნებობენ. გაიღვიძონ ისეთ ქვეყანაში, სადაც რუსული ბომბდამშენების ხმა აღარავის გააღვიძებს. ხმა, რომელმაც მათი ცხოვრება მთლიანად შეცვალა.